Idevert halma gătăsăm vitu gurbtă halam bevestec cum este adzemeni nesalu cu adevăr. Tătchmet chutmet octombrie Berlini Europeli Social Democrate bis partii saierte șorișo Congresul maspinzlevs Congresi partii odzda atitlisi ubiles mietune bida mașimonatile obas Europis cuerne bism tabro bata lidere bida partii bis chelmtuaneli pire bimigaben mașoris Germanis canceleri Pinetis Espanetis de Schwedetis premier ministrebi asevre Eurocaușiris umaglesit arma madgeneli sagare oda usabtxobis sakit xebși Josep Borrelli cartuli odzne bis delegația partii tamjdomare Irakli Kobachidze uchelmtuanelbs mastanertat Congres da Trebuie în Parlamentul European să ne integrați în comitet. Istam zdomare maga bojorișului. Fracția cartului o să ne bistam zdomare smuadgile. Irakli Chikovani cartului o să ne biscalta organizației. Istam zdomare Nino Tilosani. Congresul de vizia gabe dulobit europistuis. Europeli social democrate bis lidere bi partii s-au dat atitlis gamut stile bas și ajameben. Monetile bi aseve sarte și orisou sartoi bis covid crizisis. Socialuri gamut o bis energoresurse bze pase bisa da inflații zrdis sakit hebze imșeleben. Საქართველოს გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს წევრია. გაეროს გენერალურმა ასამბლეამ ადამიანის უფლებათა საბჭოს 14 წევრი აირჩია, მათ შორის არის საქართველოს. 2023-2025 წლებში საბჭოს შემადგენლობაში შემდეგი ახალი წევრი ქვეყნები იქნებიან: ალჟირი, ბანგლადეში, ბელგია, ჩილე, კოსტა-რიკა, საქართველო, გერმანია, ყირგიზეთი, მალდივები, მაროკო, რუმინეთი, სამხრეთ აფრიკა, სუდანი და ვიეტნამი. Თავდაცვის ministri, NATO-ს თავდაცვის მინისტერიალში მონაწილეობს. ჯუანშერ ბურჭულაძემ პროგრამის დაწყებამდე უკვე გამართა შეხვედრა NATO-ს გენერალურ მდივანთან იენს სტოლტელბერგთან. შეხვედრაზე უკრაინაში არსებული ვითარება, ქვეყნის საჭიროებები და შესაძლებლობები, ასევე სამომავლო პერსპექტივა და უკრაინის დასახმარებლად NATO-ს წევრი და არაწევრი ქვეყნების შესაძლებლობები განიხილეს. თავდაცვის ministri Rammsteinის ფორმატში უკრაინის საკონტრაქტო ჯგუფი შეხვედრას დაესწრება, რომელიც აშშ-ს თავდაცვის დეპარტამენტის organizabil imarteba. Vizitis parglebshi dagegmilia oru mkhrivi shekhvedrebits tavdatsvis uzqebis khelmtsvaneli dazvervisa da usaptkhovebis sferoshi NATO-s generaluri mdivnis tanashemtses David Cutlersat shekhvdeba. Bulgareti arari Qirimis khidis apetkebis momzadebashi tanamonatsile. Amis shesakheb Bulgaretis premier-ministris movaleobis shemsrulebelma ganatskhada. Misitkmit Bulgareti gzajvaredin zia sadats bevri satvirto mankana gadis rogorts Galab Donev maghnishna Bulgareti apetkebashi ar monatsileobda, tumtsa nakhsenebi iqo rogorts ejumitanili satvirto mankanis marshrutit tsertili. Amastan premier-ministris movaleobis shemsrulebelma medias mouzoda pasukhismgeblobit moekidon situatsias, radgan am temaze gadacharbebuli saubari eronuli საფრთხოებისთვის ძალიან საშიშია. Შეგახსენებთ, რომ აფეთქება ყირიმის ხიდზე 8 ოქტომბერს დილით მოხდა. რუსეთის თავდაპირველ ვერსიაში მითითებული იყო, რომ ყირიმის ხიდზე აფეთქებულმა ავტომანქანამ მოძრაობა სწორედ ბულგარეთიდან დაიწყო. დღეს კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსულმა მხარემ ყირიმის ხიდის აფეთქებაში ბრალდებული 8 ადამიანი დააკავა, მათ შორის საქართველოს ორი მოქალაქეა. ფაქტს გამოეხმაურა საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძემ აღნიშნა, რომ საქართველოს საბაჟო საზღვარი არც ტროტილით და არც სხვა ასაფეთქებელი ნივთიერებებით დატვირთულ ტრაილერს არ გადაულია და შემთხვევა ასეთი მსგავსი შემთხვევა არ ყოფილა. Controlul este nativ și sabajul s-a însăcurat pe rogor mușaoben, cu el a șuin masaiete și s-a practicat mazalian ca gatitis, maciori, rogor se euro ca șuin spudan, asta e America spudan, mudui regim și cop, tanam somnul ba matan, ca să cute pe sabajul s-a însăcurat, ta es ramderi metrisina de șeful drepzeț, a șeful drepzeț, a isa hada, sabajul s-a însăcurat, dedi matlo bogata e sam, race heba, zogă da zbraz de bebe, scoada scoa, zogă se șeful, zogă se tu și politicul se bizar, zogă se tu și se ispet s-a însăcurat, bidan, calcul, ribrar de bebe, ismi, romli, sunt canaz, ardga, sarana, ita s-a putut. Oil, tu știi, vigața și eu, vigața sta abra, vigața tu am izucat argumente, iar ikneba, este abra, leba, ikneba, ubralot, tam roșili, sit cu aromet, ar ikneba, ar aperica, ucant gomi. Argaulia, sabajul sa zvari, arce trotelit, datul lui, da, arce, sfa, sa pe tkebeli, lutiere, bibit, datul trailer. Premier-ministri Samkhret Kavkasiashi Evropis Sainvesticio Bankis regionalur zarmomadgenels Machai Chura shekhvda. Shekhvedraze khazi gaeso Evropis Sainvesticio Bankis finansuri mkhardacheris mishnelobas Sakartvelos prioritetuli sektorebis ganvitarebis mimartulebit. Aghnishna rom Evropis Sainvesticio Banktan tanamshomloba mishnelovania aramkholod ertoblivi mskhvili sainvesticio proektebis mimartulebit, aramet Sakartvelos Eurokavshirshi integratsiis kontekstshi. Shekhvedraze ganikhiles Sakartveloshi mimdinare da dagegmili reformebi da
აღნიშნული რეფორმების განხორციელების კუთხით ევროპის საინვესტიციო ბანკის ფინანსური მხარდაჭერის მნიშვნელობაც. 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტზე იმჟელეს დღეს პარლამენტის რეგიონული განვითარებისა და თვითმმართველობის კომიტეტზე. პროექტი კომიტეტის წევრებს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ წარუდგინა და მომდევნო წლის ბიუჯეტის მაკროეკონომიკური და ეკონომიკური ზრდის საპროგნოზო მაჩვენებლები გააცნო. ისაუბრა უწყებისთვის გამოყოფილი თანხების მოცულობებზე და იმ პროგრამებზე, რომლებზეც აღნიშნული თანხების განკარგვა იგეგმება. ბიუჯეტის პროექტის წარდგენის შემდეგ ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ოპოზიციის და მართველი პარტიის შეკითხვებს უპასუხა. სახელმწიფო ბიუჯეტის განხილვა გრძელდება კომიტეტებში, იქნება ბევრი შეკითხვა და შენიშვნა. მე მქონდა კითხვა იმის შესახებ, თუ რა ხდება სახელმწიფო საკუთრებაში მყოფი დიდი ობიექტებთან დაკავშირებით, რომელთა მომგებიანობა ვერაფერ იქნა მიღწეული და მომავალი წლისთვის საერთოდ ნოლი დივიდენდია დაგეგმილი. აქ ლაპარაკია რკინიგზაზე, პორტზე და სხვა დიდ მსხვილ ობიექტებზე, რომლებიც სახელმწიფო საკუთრებაში რჩება, მაგრამ ყველაზე პრობლემური და წამგებიანი ობიექტები ესენი რჩება. ნაერთი ბიუჯეტი 24 მილიარდ ლარზე მეტია ხარჯვითი ნაწილი, რომელიც აქცენტირებულია 20%-ით გაზდა ხელფასების, ასე ვთქვათ, შეშლის თანამშრომლების, ასევე 10% საჯარო მოსახურეების. საუბარია დაახლოებით 6 მილიარდზე მეტი ისე ჯანდაცვის მიმართულებით, სოციალური დახმარებები, მათ შორის ინფრასტრუქტურული პროექტები. ამიტომ ყველაფერი მაკროეკონომიკური პარამეტრები მნიშვნელოვანია, რომ ბიუჯეტის დეფიციტი ჩამოდის 2.8%-ამდე, ეს საუკეთესო მაჩვენებელია. იმ პირობებში, როდესაც პრაქტიკულად მთელს კონტინენტზე ეკონომიკური რეცესია, ჩვენ შევძელით, რომ ეკონომიკური ზრდა გვეჩვენებინა და მოგვეცა შესაძლებლობა გაგვეზარდა ბიუჯეტი. ბიუჯეტის ზრდა მოიცავს განათლების სისტემაში დასაქმებული ადამიანების, პედაგოგების, ფსიქოლოგების და ასე შემდეგ ხელფასების ზრდას, ეს მოიცავს თავდაცვის სფეროში დასაქმებული ადამიანების ხელფასების ზრდას და პოლიციელების ხელფასების ზრდას. ასევე ეს ნიშნავს ინფრასტრუქტურული პროექტების მოცულობის გაზრდას. დღეს ხვე ფინანსთა მინისტრის მოადგილე საქართველოს 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონპროექტთან დაკავშირებით ფრაქციის ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიციის ძალა ერთობაშია წარმომადგენლებს შეხვდა. გიორგი კაკაურიძემ ფრაქციის წარმომადგენლებს სახელმწიფო ბიუჯეტის ძირითად პარამეტრებთან დაკავშირებით მიაწოდა ინფორმაცია. მომდენო წელს ბიუჯეტი 21 მილიარდ 302 მილიონით განისაზღვრება. იზრდება პენსიები და პედაგოგების ხელფასები, დაფინანსება იზრდება თითქმის ყველა უწყებას. ოპოზიციაში პროექტთან დაკავშირებით შენიშვნები აქვთ, ამბობენ, რომ ბიუჯეტი მაკროეკონომიკურად გაუმართავია. სიამაყით რომ აცხადებენ, რომ ბიუჯეტი იზრდებაო და აი აგერ ამოდენა რისხვებს ვაღწევთო. 2019 წელთან შედარებით რეალური მსხვილველობით უნარიანობის გათვალისწინებით, ანუ ინფლაციის გათვალისწინებით, ეს ბიუჯეტი 4 წლის წინანდელთან შედარებით იზრდება მხოლოდ 10%-ით. განხილვის დროს ვერ მოვისმინეთ რაიმე მნიშვნელოვანი შენიშვნა, იყო რამდენიმე წინადადება, რომელიც დამატებითი ღონისძიებების და ხარჯების დაფინანსებას ეხებოდა, რაც შეეხება ზოგადად ბიუჯეტის პარამეტრებს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ გვაქვს მომდევნო წელი 5%-იან ეკონომიკურ ზრდაზე დაგეგმილი, მას შემდეგ რაც წელს დაახლოებით 9%-იანზე უფრო მაღალ ეკონომიკურ ზრდას ველოდებით, ჯამში ვამცირებთ ბიუჯეტის დეფიციტს, ვამცირებთ ვალის მოცულობას და ყველა იმ ძირითად მიმართულებით, საიდანაც გამოწვევები აქვს ქვეყანას, გვაქვს შესაბამისი პასუხები ბიუჯეტიდან, მათ შორის თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით, სადაც როგორც ჯარისკაცების და პოლიციელების ხელფასების დაზიას საუბარი, ასევე გვაქვს რესურსები გათვალისწინებული თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისთვის. სპეციალური საგამოძიებო სამსახურისა და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის შემდგომი ინსტიტუციური გაძლიერების საკითხებზე მომუშავე სამუშაო ჯგუფი პარლამენტში შემაჯამებელ შეხვედრას მართავს. ჯგუფი შესრულებულ სამუშაოსა და მომზადებულ კანონპროექტზე მსჯელობს. ცვლილებებში საუბარია უწყებების ფინანსურ გაძლიერებასა და სამსახურისთვის დამოუკიდებლობის კიდევ უფრო ფართო გარანტიების მიცემაზე. საპარლამენტო უმრავლესობაში განმარტავენ, რომ მომზადებული კანონპროექტით ახლა დაარსებული ორი უწყება გაცილებით ძლიერი გახდება. Продолжение следует...
ეს სამსახურები უნდა იყოს რეალურად დამოუკიდებელი. ეს არის მთავარი გამოწვევა, როგორც ხედავენ ჩვენი მეგობრები, ჩვენი მოკავშირეები ამ სამსახურის გაძლიერებას. Ოცნება რასაც ვთავაზობთ, ხო, რა ინიციატივებით შემოგვთავაზა, ოცნება, რომ თავის მხრივ ეს ინიციატივები შინაარსობრივად ცუდი არ არის, მაგრამ მთავარი პრობლემა ის არის, რომ ამ ინიციატივებს საბოლოო ჯამში არანაირი კავშირი არ გააჩნია ამ სამსახურების რეალურ დამოუკიდებლობას. საუბარია სპეციალური საგამოძიებო სამსახურთან მიმართებაში ქვემდებარეობის გაფართოებაზე და სტრასბურგის სასამართლოს მიერ, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ კონვენციის დარღვევის დადასტურების შემთხვევაში, საქართველოსთან მიმართებაში ამ გამოძიების წარმოების საკითხი ნაცვლად პროკურატურისა ექნება სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს. ასევე ორივე სამსახურის ხელმძღვანელის პარლამენტთან კომუნიკაციის წესის გამტკიცების მიზნით რეგლამენტში გაკეთდება სპეციალური ჩანაწერი, რომ ამ ორივე სამსახურის ხელმძღვანელს მოთხოვნისთანავე ექნება შესაძლებლობა, რომ მათი მოსაზრებები საკანონმდებლო ხარვეზებსა თუ ამ სამსახურების საქმიანობის კიდევ უფრო გაუმჯობესებაზე მოსაზრებების სახით წარუდგინონ პარლამენტს. ომის 231 დღე და კიდევ ერთი მძიმე ღამე უკრაინაში, ქვეყნის უმეტეს ტერიტორიაზე მთელი ღამის განმავლობაში განგაშის ხმა ისმოდა. საოკუპაციო ძალებმა კვლავ დაბომბეს ზაპოროჟიე, დანგრეული და დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები. სარაკეტო დარტყმების სამიზნეში მოხდა ქალაქი ორიხივი, რომლის დაბომბვას ელექტროქსელის თანამშრომლები ემსხვერპლენ. პარალელურად ხერსონის მიმართულებით უკრაინელი დამცველების აქტიური კონტრშეტევები გრძელდება. შეიარაღებული ძალების ცნობით უკრაინელმა სამხედროებმა ოკუპანტების საკვანძო საკავშირო კვანძი და მართვის პუნქტი გაანადგურეს. უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარ სარდლის ვალერი ზალუჟნის განცხადებით უკრაინელებმა ბოლო 48 საათში 9 ირანული დრონი ჩამოაგდეს. ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებით მტერმა უკრაინის წინააღმდეგ ტერორისტული თავდასხმის მეორე ტალღა დაიწყო. ოთხოზორია ტატუნაშვილის სიაში შეყვანილ ეგრეთ წოდებულ გაგრის ჯგუფის სამ წევრს 9 წლით პატიმრობა შეეფარდა. ინფორმაციას საქართველოს პროკურატურა ავრცელებს. პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე ოთხოზორია ტატუნაშვილის სიაში შეყვანილი ეგრეთ წოდებული გაგრის ჯგუფის სამი წევრი სასამართლომ ჯგუფურად ჩადენილ ყაჩაღობაში. ორი ან მეტი პირის მიმართ ჩადენილი მკვლელობის მცდელობაში, მძევლად ხელში ჩაგდებასა და თავისუფლების უკანონო აღკვეთაში, ასევე ცეცხლსასროლი იარაღის შეძენა, შენახვა, ტარება, გადაზიდვაში დამნაშავე. სასამართლოში წარდგენილი მტკიცებულებებით დადასტურდა, რომ ბრალდებულებმა 1999 წლიდან 2004 წლამდე პერიოდში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ტერიტორიებზე ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებით მოქალაქეთა მკვლელობის მცდელობა ჩაიდინეს. ასევე ბრალდებულებმა ყაჩაღური თავდასხმის გზით მოქალაქეებს გასტაცეს პირადი ნივთები და ძვირფასეულობა. გარდა ამისა, ეგრეთ წოდებული გაგრის ჯგუფის წევრებმა გალის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სხვადასხვა პირებს ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებით უკანონო დაღუკვეთეს თავისუფლება და მძევლად აიყვანეს, რის შემდეგაც ოჯახის წევრებმა მათგან გათავისუფლების გამოსასყიდი თანხა მოითხოვეს. სამივე ბრალდებული შეყვანილია ოკუპირებული ტერიტორიებზე საქართველოს მოქალაქეთა მკვლელობაში, გატაცებაში, წამებასა და არაჰუმანურ მოპყრობაში, ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებაში, აგრეთვე ამ დანაშაულთა დაფარვაში ბრალდებულ და მსჯავრდებულ პირთა 402 ტატუნაშვილის სიაში. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მერი გია ხარჩილავა ამ წუთებში პოლიციაში დაკითხვაზე იმყოფება. საგამოძიებო უწყებაში შესვლამდე ოპოზიციონერმა მერმა ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ ყველა კითხვას უპასუხებს და მის ხელთ არსებულ ინფორმაციას გამოძიებას მიაწვდის. წალენჯიხის მერის კუთვნილი ავტომანქანის დაწვის ფაქტს შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით დაიწყო, რაც სხვისი ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. გია ხარჩილავას ინფორმაციით გვიან ღამით ცხოვრებელ სახლთან პირადი ავტომობილი დაუწვეს. ფაქტი დაახლოებით ღამის 3:20 წუთზე მოხდა. შემთხვევის ადგილი უკვე დაათვალიერეს სამართალ დამცავებმა. ავტომობილს ექსპერტიზა ჩაუტარდება. გამოუცხადდი დაკითხვაზე და გადავცემ ჩემ ხელთ არსებულ ყველა ინფორმაციას და ჩემს დაკვირვებებს და მოსაზრებებს.
Vakis parkis aghdgenis meore etapi dasrulda, reabilitirda mtsire kaskadi da mrgvali shadrevani. Tbilisis merma ganmerta rom kaskadi im masalita da vizualit ganakhlda, rats istoriulad iqo. Mtlianat sheitsola tsqalmomaragebis sistema, damontajda akhali ganatebis sistema. Mesame etapi tsentraluri kaskadis sareabilitatsio samushaobi ukve mimdinareobs, romelits momdevno tslis gazapkhulze dasruldeba. Vakis parkshi mdebare mtsire kaskadisa da mrgvali shadrevnis sareabilitatsio samushaobis ghirebuleba 6 milion 500 000 larshi adges. Momaval tsels igikmeba aseve veris parkis sruli ganakhleba reabilitatsia. Sakitxs sakrebulos tamsdomare Georgi Tqemaladze gamoexmaura. Maximalurat aghdga parkis pirvandeli ersakhe, rogorc ukve gitkharit, ukve dasrulda mtsire kaskadisa da mrgvali shadrevnebis reabilitatsias. Arsebuli შადრევნების კასკადი წლების განმავლობაში ამორტიზირებული იყო და არ მუშაობდა. Ჩვენ გადავწყვიტეთ კასკადის კონსტრუქციის სრულად განახლება იმავე მასალითა და ვიზუალით, რაც არსებობდა. Ამასთან მთლიანად შეიცვალა წყალმომარაგების სისტემა. დამონტაჟდა სრულიად თანამედროვე ტექნოლოგია, რომელიც არის ავტომატიზირებული, ასევე განხორციელდა ახალი განათების სისტემის მონტაჟი, რომელიც ნამდვილ სანახაობას შესთავაზებს პარკის ვიზიტორებს. Რაც შეეხება სამუშაოების მესამე ეტაპს, ეს არის ცენტრალური კასკადის სარეაბილიტაციო სამუშაოები, დღესაც მიმდინარეობს და მომდევნო წლის გაზაფხულზე მთლიანად იქნება სამუშაოები დასრულებული. ვაკის პარკი წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს და ჩვენ შევეცადეთ, რომ მაქსიმალური ცვლილებების და ჩარევების გარეშე მომხდარიყო რეაბილიტაცია და ჩვენ დღეს ყველანი ვართ მომწვენი, თუ როგორი მაღალი დონის რეაბილიტაცია არის განხორციელებული და დღეს შეგვიძლია უკვე მიულოცოთ თბილისელებს, რომ დასრულებულია მცირე კასკადის, ასე ვთქვათ, სამუშაოები. საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრის საკპატენტის დაარსებიდან 30 წელი გავიდა. Თარიღთან დაკავშირებით საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობს. კონფერენცია ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა დარენ ტანგმა გახსნა. სიტყვით გამოსვლისას ყურადღება გაამახვილა საქართველოსი აკადემიის კურსებში მონაწილე ქალთა რაოდენობაზე. მისი თქმით, ქალთა აქტივობის სტატისტიკა მსოფლიოს ყველა ქვეყანას უსწრებს. მონაწილეებს სიტყვით ეკონომიკის მინისტრმაც მიმართა. კონფერენციაზე ეროვნული ინოვაციური სისტემის განვითარებაში ინტელექტუალური საკუთრების უწყების ჩართულობის მნიშვნელობას განიხილავენ. ყურადღება გამახვილდება ბიზნესის დამატებითი მომსახურებით უზრუნველყოფისა და ინოვაციური საქმიანობის მხარდაჭერაზეც. Am კონფერენციაზე გვექნება შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა განვითარებული ინტელექტუალური საკუთრების უწყებების მაგალითზე გავიზიაროთ გამოცდილება, თუ რა დამატებითი სერვისები და რა დამატებითი როლი შეიძლება შეასრულოს ინტელექტუალური საკუთრების ოფისმა. მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები საქართველოში და მონაწილეობას ვიღებ დღევანდელ კონფერენციაში. ეს არის საკპატენტის ორგანიზებული ღონისძიება, სადაც მოწვეული არიან საერთაშორისო ექსპერტები. მნიშვნელოვანია ის, რომ საკპატენტი უკვე 30 წლის არის, საქართველოსთვის ეს არის ღირს შესანიშნავი თარიღი. აღსანიშნავია სამი პრიორიტეტი მიმართულება. აქედან ერთ-ერთია ის, რომ დღეს შევხვდი საქართველოს საინოვაციო სააგენტოს და ასევე სტარტაპებს. სტარტაპები საქართველოში ძალიან აქტიურები არიან. თბილისსა და რეგიონებში არსებულ თეატრებს კულტურის სამინისტრომ ახალი მიკროავტობუსები გადასცა. ამ ეტაპზე უახლესი მიკროავტობუსები თბილისის 2 და რეგიონულ 8 თეატრს გადაეცა. კულტურის სამინისტრომ 10 მიკროავტობუსის შესყიდვაზე ტენდერი 2022 წლის 25 თებერვალს გამოაცხადა, რომელშიც კომპანია შპს სენა მოტორსმა გაიმარჯვა. მიკროავტობუსების შესყიდვის თანხა 1,061,480 ლარში ადგენს. პირველ ეტაპზე ახალი მიკროავტობუსები სამინისტროს მართველობის სფეროში მოქმედ თბილისის გიორგი მიქელაძის სახელობის თოჯინების პროფესიულ სახელმწიფო თეატრს, ასევე ქუთაისის ზესტაფონის, ოზურგეთის ფოთის და მესხეთის თეატრებს გადაეცათ. სამინისტრო თეატრებისთვის სატრანსპორტო საშუალებების განახლებაზე მუშაობას აგრძელებს. 2023 წლისთვის უახლესი ავტომანქანით კიდევ 10 თეატრი აღიჭურვება. დღევანდელი ავტომანქანები, რომლებიც თეატრებს გადაეცემათ, არის ჯამურად მილიონი ლარის ღირებულების. ჩვენ უკვე გამოვყავით კიდევ დამატებით 1 მილიონი ლარი. მიმდინარეობს ბაზრის კვლევა იმისათვის, რომ 2023 წელს უკვე სხვა 10 თეატრს გადაეცეს ასევე მსგავსი ტიპის ავტომანქანები, იმისათვის, რომ მსახიობებმა კომფორტულ პირობებში შეძლონ მგზავრობა და, რაც მთავარია, თეატრებმა იმოგზაურონ საქართველოს
საქართველოს ტერიტორიაზე, რათა კულტურა და თეატრალური შემოქმედება იყოს ყველასათვის ხელმისაწვდომი. ეს არის დიდი ხნის ოცნება, ყველა თეატრის განსაკუთრებით რეგიონებში. Ჭირდა ძალიან გადაადგილება, ტრანსპორტის მოძიება და ეს არის ძალიან ცივილური ფორმა, რომ ყველა თეატრს უნდა ქონდეს თავისი ტრანსპორტი, თავისი საშუალება გადაადგილების და ძალიან დიდი მადლობა სამინისტროს, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მინისტრს, რომ აი მოგცა საშუალება, რომ აღვიჭურვეთ ჩვენი ტრანსპორტი. Აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე ბათუმის მერთან და მთავრობის წევრებთან ერთად დეველოპერებს შეხვდა და ბათუმი ავარიული სახლების გარეშე პროგრამის დეტალები და სამშენებლო კოდექსში შესული ცვლილებები გააცნო. პროგრამა ითვალისწინებს სახელმწიფოსთან ერთად პოტენციური ინვესტორების სამშენებლო დეველოპერული პროგრამების და საფინანსო ორგანიზაციების პროცესში ჩართულობას. პროექტის დასრულება აჭარის მთავრობის მიერ 150 მილიონი ლარის მოცულობის ფინანსური გარანტიით იქნება უზრუნველყოფილი. პროგრამის ფარგლებში 3000 ოჯახი საცხოვრებელ ფარგლებს ეტაპობრივად მიიღებს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. მე ხვალამდე გემში დობებით ეთერსკი გააგზელებს პოლიტიკური პოსტი არ გადართოთ.